ნატოს პარტნიორობა მშვიდობისათვის პროგრამის ფარგლებში ბაკურიანში ზამთრის საბაზისო სამთო მომზადების კურსი მიმდინარეობს. ქართველი ინსტრუქტორები ნატოს წევრი და არაწევრი რვა ქვეყნის 33 სამხედრო მოსამსახურე სამთო უნარჩვევებში წვრთნიან. კურსი სამი კვირა გრძელდება, მისი დასრულების შემდეგ კურსანტებს სერტიფიკატები და სამკერდე ნიშნები გადაეცემათ. დაბა ბაკურიანში მიმდინარეობს სამთო მომზადების ზამთრის საბაზისო კურსი, რომლის პირობებშიც ნატოს წევრი და პარტნიორი რვა ქვეყნის 33 სამხედრო მოსამსახურე გადისწავლებას. აღნიშნულ კურსებს მსმენელები შეისწავლიან თხილამურებით სრიალს, თხილამურებით გადაადგილებას მაღალმთიან ტერიტორიაზე, აგრეთვე თოვლზე გადაადგილებას, დაბრკოლებათა ზოლის გადალახვას და ასევე ღამის გათევას თოვლიან საფარში. ჩვენთვის ზამთრის საბაზისო კურსი ძალიან საინტერესო და გამოწვევებით სავსე იყო, რადგან ჩვენ ბელორუსიიდან ვართ და ჩვენს ქვეყანაში ზამთრის მსგავსი პირობები არ გვაქვს. ჩვენ ბევრ ახალ უნარჩვევებს დავეუფლეთ, რაც მთიან რელიეფთან, ზამთართან და თოვლთანაა დაკავშირებული. გარდა ამისა, ბაკურიანში სამთო მომზადების პარალელურად ძალიან ბევრი ქართველი გავიცანით ქართულ კულტურასა და ტრადიციებს.